Mi-ara pe Real Max și ea. Ძალიან კვარგული რომ ბავს საჭმელი არ აქვს. აი ეს არის დღევანდელი საჭმელი. ეს ორი დღე უნდა ვამყოფინა დღეს და ხვალ მშიერი რომ არ იყოს. ძალიან გვიჭირს ისეთ მდგომარეობაში ვარ ხანდახან იმის საშუალება არ მაქვს ის პურიცხო ვაჭამო. ბევრჯერ ყოფილვარ ისეთ სიტუაციაში რომ მიფიქრია ეხლა თავს მოვიკლა მაგრამ მერე გადამიფიქრია რომ ჩემი შვილი ვის დაუტო. მე ძალიან მიყვარს ჩემი დედიკო. ხოდა ძალიან მეწოდე. თუმცამ არი არახტი. ხოდა დედიკო წვალობს. არც ტელევიზორი, არც ფეჩი, არაფერი არ გაგვაჩნია, ჩვენი არაფერი არ გვაქვს. მე ჯერა რომ არსებობს კეთილი ადამიანები რომ დაგვეხმარება მე და ჩემ პატარას. ჯერა მე ამის.